მეოთხე წელი თქვენ უკვე აღებულოთ მონაწილეობას სახალხო საახალწლო კონცერტებში. რატომ? არის თუ არა შავისი? რაღა დროის ჩემი შავისია წითელ წიგში რო შესატანიკეც. რაღა დროის ვერ გავიგე ხალხი, მაგრამ ფაქტია რომ რაღაც არსებობს და რა არსებობს, არც ამის საჯდომი არ გააჩნია, არც ეს რომ გამოვიდეს და მთავარი პროდიუსერი და გაგვესაუბროს რას აკეთებს საერთოდ. იმიტომ რომ ეს არის სახალხო ზეიმი და კეთილიინებას უნდა აუხსნას ხალხს და პასუხისმგებლობა აიღოს თავის თავზე. ეს არის წესი. არავითარ შემთხვევაში მერიის სახალხო კონცერტები ტენდერის გარეშე არ უნდა ტარდებოდეს, იმიტომ რომ ხა გუშინდელ ვიღაც კომპანიებს და რაღაცებს რომელიც ხდება დღესდღეობით, ეს არის აბსოლუტურად გამომართლებელი და არასწორი ფაქტი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტია ის, რომ 1.3 მილიონს რო ხარჯავ ქუჩის კონცერტზე, სადაც გამოყავს ორკესტრი, რომელიც ელემენტარულად უნდა ესმოდეს ადამიანს კონცერტის გამკეთებას, რომ ორკესტრის დასმა ქუჩაში არ შეიძლება ამ სიცივეში, იმიტომ რომ არ არის მაგის საშუალება. უბრალოდ ინსტრუმენტი იშლება, ხვდებით? ანუ და ჟღერადობა აქ ძალიან ცუდი და შესაბამისად სხვადასხვა ტონალობაში უკრავს. წარმოიდგინე და 1.3 მილიონს რო ხარჯავს მერია მსგავს კონცერტში, უნდა კონდეს ყურებადობა და დასწრებადობა მინიმუმ 2 მილიონზე მეტი. 2 მილიონ ნახევარზე მეტი, 3 მილიონი. ამ შემთხვევაში არის ეს თანხა გამართლებული და ეს არ არის მაშინ ფუჭად დაკარგული, იმიტომ რომ ეს თანხა იყოფა იმ აყურებელ ადამიანზე და აქედან გამომდინარე ის არის უმტკივნეულო, რადგან თითოზე გამოდის 1 თეთრი, 2 თეთრი.